25 ივლისს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრი წარმოგიდგენთ ჯაკომო პუჩინის ოპერას „ტოსკა“. მონაწილეობენ ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის საოპერო დასის სოლისტები, სიმფონიური ორკესტრი, ბათუმის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ხელოვნების სკოლის მოსწავლეთა გუნდი და კაპელა. დამდგმელი დირიჟორი მაურიციო ჩამბი. დამდგმელი რეჟისორი ჰანს იოჰიმ ფრეი. საოპერო დასის სამხატვრო ხელმძღვანელი მარიამ ჯახუდაშვილი. დასაწყისი 20 საათზე. ბილეთები იყიდება ბათუმის ხელოვნების ცენტრის სალაროებში. მისამართი: ოდისეი დიმიტრიადის ქუჩა, ნომერი 1. ტელეფონი 27 62 40.